პერსონალმოცემი ძალიან ფართო სპექტრს მოიცავს და ხშირ შემთხვევაში საზოგადოების თითოეულ წრეს გონია, რომ ეს მონაცემი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, რომ მის გასაჯაროებაზე რაღაცა ჩემი ნებართვა იყოს საჭირო. თუმცა ერთი შემთხვევა შეხედეთ ელემენტარული ინფორმაციაც კი პერსონალმოცემია, რომელიც უკავშირდება ნებისმიერ იდენტიფიცირებულად იდენტიფიცირებად ფიზიკურ პირს. ეს შეიძლება იყოს ჩემი ასაკი, სახელი, გვარი, წარმოშობა, დაბადების ადგილი. განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემი შეიძლება იყოს ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია, მათ შორის პოლიტიკური შეხედულება, ეთნიკური კუთვნილება, რწმენა. ნებისმიერი ამ კატეგორიის ინფორმაცია შეიძლება იყოს პერსონალური მონაცემები და პერსონალური ინფორმაცია, რომელსაც ძალიან მაღალი დაცვის სტანდარტი აქვს და სპეციალური კანონმდებლობაც არსებობს საქართველოში, რომ დაიცვას ადამიანის პერსონალური მონაცემები. ამასთან გარდა კანონმდებლობისა, ჩვენთან არსებობს საზედამხედველო ორგანოები, რომლებიც უზრუნველყოფენ პერსონალური მონაცემების დაცვის სტანდარტის სწორად შესრულებას. ეს არის პერსონალური მონაცემების დაცვის სამსახური და სპეციალური საგამოძიებო სამსახური. აი ამ ორი სტრუქტურის გამართული მუშაობა უზრუნველყოფს პერსონალური მონაცემების დაცვის მაღალ ხარისხს ქვეყანაში. და ხშირად არის ხოლმე შეკითხვები, როდის ირღვევა ჩემი პერსონალური მონაცემების დამუშავების პროცედურა, რისი უფლება მაქვს მე ამ დროს და ასე შემდგომ. აქ მინდა გამოაკეთო, ასე თქვა, მცირე განმარტება, განსხვავება, რა შეიძლება დავინახოთ სრულწლოვან და არასრულწლოვან პირთა შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით ისედაც, რომ არასრულწლოვანს განსაკუთრებული დაცვის მაღალი სტანდარტი აქვს და ეს არ არის გამონაკლისი პერსონალური მონაცემთან მიმართებითაც. 16 წამდე პირთან მიმართებით ნებისმიერი პერსონალური მონაცემების დამუშავებისთვის გვჭირდება მისი მშობლის კანონიერი წარმოადგენლის თანხმობა და ეს თანხმობა არ უნდა გავიგოთ, რომ აი იცი რა, დღეს მე შეგეუბნები, კარგი დაამუშავე ჩემი შვილის ინფორმაცია, ეს ასე ზეპირად გაცემული თანხმობა არ არის საკმარისი და შეიძლება შემთხვევაში სკოლებს აქვთ ესეთი კარგი მეთოდი, მათთვის კარგი მეთოდი, რომ როცა იწყება სწავლა ან სემესტრი, ერთ ფურცელს მოაწერინებენ, ფურცელზე მოაწერინებენ მშობლებს ხელს და გონიათ, რომ მთელი სემესტრი და წელი მე ეს ფურცელი, სადაც თანხმობა არის გაცემული პერსონალური მონაცემების დამუშავებაზე, ვალიდურია და მოქმედი. ამის საფუძველზე იღებენ ფოტოებს, დებენ სოციალურ სივრცეში, რაც არ არის სწორი, იმიტომ რომ ეს დარღვევას იწვევს იმ პერსონალური მონაცემების, აუცილებელია თითოეულ შემთხვევაში ამაზე თანხმობა იყოს თითოეულ ქმედებასთან მიმართებით. ხო, უკვე თუ 16 წელს არის პირი მიღწეული, მისი თანხმობითაც შეიძლება ამ პერსონალური მონაცემების დამუშავება. თუმცა სამწუხაროდ ჩვენს კულტურაში ჯერჯერობით არ არის ჩამოყალიბებული, როდესაც მსგავსი ქმედებების სწორად განხორციელება ხდება, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს გასაჯაროება, ექსკურსიაზე სად ვიყავით, რა ქულა მივიღეთ, ყოფილა შემთხვევები, როდესაც მაგალითად მასწავლებელს დაუძებს სოციალურ ქსელში ფოტო, სადაც ის უღებს ბავშვებს, რომლებიც გამოცდას წერენ, ვითომ იმის დასამტკიცებლად, რომ აი რა ორი ბეჯითები არიან. შეიძლება ჩვენ გქონდეს კარგი მიზანი, თუმცა ეს საბოლოოდ ცუდი შედეგით დამთავრდეს, ცუდად იქნეს გამოყენებული. ამ ყველაფერზე უკვე საზედამხედველო ფუნქციას ახორციელებს პერსონალური მონაცემთა დაცვის სამსახური. თუმცა თუ ცუდ მასშტაბებში გადაიზარდა გულისხმობ დანაშაულს, უკვე აქ სპეციალური საგამოძიებო სამსახური ერთობა. ამ კუთხით ვითსარგებლო თქვენ ერთ-ერთ და მინდა იმ არასრულწლოვანების ინფორმირება მოახდინოთ განსაკუთრებით, რომელიც ყველაზე ხშირად ხდებიან ამ კატეგორიის დანაშაულის მსხვერპლები. გულისხმობ პირადი ცხოვრების დაიდუმლების ხელყოფას, რაშიც ძირითად შემთხვევაში მოიაზრება სწორედ ეს ინტიმური შინაარსის და ხასიათის ფოტო, ვიდეო, მასალა. აი ხერხსაც რო გავამახვილოთ ამაზე ყურადღება და სოციალურ სივრცეს. Ну, დღევანდელი ციფრული სივრცე და განსაკუთრებით კიბერ სივრცე მაღალი ხარისხით არის ამ კატეგორიის ქმედებებით დატვირთული, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ არ ვიცით ვინ გვწერს, უცნობი ასე ვთქვათ იუზერები თუ აკაუნტები გვიკავშირდებიან, ამყარებენ დობას და მოგეხსენებათ არასრულწლოვანთან დობის დამყარება გაცილებით მარტივია ვიდრე სრულწლოვანთან. ეს შეიძლება იყოს ხშირი კომუნიკაცია, მოკითხვები და საბოლოოდ მიდის იქამდე, რომ დობაში შედის პირთან, ერთი ფოტოს გაგზავნაც კი უკვე ხნის საფუძველს, რომ დამნაშავე ამ ყველაფერს იყენებს მისაწინააღმდეგოდ. ერთ დავაზუსტებ, ნატი, თუ შეიძლება საუბრისას თქვენ სკოლები ახსენეთ და აი ამასთან დაკავშირებით თქვენ ასევე ახსენეთ, რომ ერთ დოკუმენტზე ხელმოწერა არ არის საკმარისი. როგორ უნდა ხდებოდეს ეს მაშინ, აი ამაზე უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ? თვითონ ქმედებთან დაკავშირებით, თვითონ პერსონალური მონაცემების დამუშავების, გამოყენების, გავრცელების დროს უნდა იყოს ეს თანხმობა და ზოგადი თანხმობა, რომ მე თანახმა ვარ ჩემი შვილის პერსონალური მონაცემები დამუშავდეს, არ არის საკმარისი. აი თვითონ შემთხვევაში მაგალითად ამ ფოტოს გამოქვეყნება, ამ ინფორმაციის როგორც არის მაგალითად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის, მისი ქულების, აკადემიური მოსწრების შესახებ, ზოგადად დაუშვებელია ადრე რო იყო ჩვენს ბავშვობაში განსაკუთრებით მშობელთა კრებაზე გამოიტანდნენ ნიშნების ფურცლებს და ყველას წინაშე ამბობდნენ, რომ აი ნატი ძალიან კარგი ბავშვია, 10 ენები ყავს, მაგრამ აი ვიღაცა პეტრე ძალიან ცუდი ბავშვია, 2 ენები ყავს.
ეს დარღვევადი თვლება და არ უნდა ხდებოდეს. Რა თქმა უნდა, ნელ-ნელა მივდივართ იმ პროგრესისკენ, რომ ამას ვიცავთ, თუმცა მაინც სურათი არ არის შეცვლილი და ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე, რომ მსგავსი დარღვევები არის სახეზე და ჩვენ კვლევა როდესაც ჩავატარეთ, არასრულწლოვანმა თავადაც დააიდენტიფიცირეს ეს პრობლემა, მათ არ უნდათ მათი ქულების შესახებ სხვა ადამიანებს, სხვა მშობლებს ცოდნოდათ და უკვე მათში წარმოვიდა ეს პროტესტი, როცა უნდათ რომ მარტო მათ ან მათმა მშობლებმა იცოდნენ აკადემიური მოსწრების ჯანმრთელობის დგომარების თუ სხვა მათი პერსონალური მონაცემების თაობაზე. როგორი ვითარება ქვეყანაში პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლების ძირითადი თვალსაზრისით, ძირითადად რა ფაქტებს ვაწყდებით ამის შესახებ პრაქტიკულად ვისაუბრეთ უკვე, თუ არსებობს რაიმე სახის სტატისტიკა ამაზეც როგორ მოხდა? კი ბატონო, მე ვახსენე სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, რომელიც დანაშაულის ფაქტებზე ახდენს რეაგირებას და 2022-23 წლების მონაცემების დღემდე არსებული მონაცემების თანახმად დაახლოებით 31 ფაქტზეა გამოძიება დაწყებული პირადი ცხოვრების ხელყოფის ფაქტებთან დაკავშირებით, საიდანაც 84 მსხვერპლი არის არასრულწლოვანი. ამ არასრულწლოვანების მიმართ ჩადენილ დანაშაულში ბრალდებული არის 104 პირი და აღსანიშნავია, რომ 104 პირს შორის 14 არის თვითონ არასრულწლოვანი. ანუ თვითონ არასრულწლოვანების ჩადიან არასრულწლოვანების მიმართ ამ კატეგორიის დანაშაულს. რაც შეეხება თვითონ ხასიათს, როგორ ხორცელდება. აი მე გეტყვით პრაქტიკულ მაგალითს. ერთ-ერთმა გოგონამ არასრულწლოვანმა ნდობაში შესულ პირთან გააგზავნა თავისი ცეკვის ვიდეო, ეროვნული ცეკვის, ეროვნულ სამოსში გამოწყობილი ცეკვის ვიდეო, რომელიც ამ პირმა დაამუშავა იმგვარად, რომ თითქოს ამ გოგონას არ ეცვა კაბა, გადაუგზავნა ეს ვიდეო ისევ ამ გოგონას და უთხრა, რომ თუ დამატებით შიშველ ფოტოებს არ გამომიგზავნი, ამას გაუგზავნი შენს დედას, კლასელებს და შენ ფაქტობრივად შეცხობი. ხშირ შემთხვევაში სწორედ ამით ხდება შანტაჟი, მუქარა, იძულება, გამოძალვა, იქნება ფულის გამოძალვა, ახალი ფოტოების თუ ასე შემდგომ. პრაქტიკაში ეს ქართულ რეალობას გიყვებით მე. ყოფილა შემთხვევები, როდესაც არასრულწლოვანი უიძულებიათ, რომ გამოეგზავნა ფოტოები და ვიდეოები და მე ამ დამნაშავეს შექმნი ახალი პროფილი Facebook-ზე, გაურცელებია მისი ეს ინტიმური შინაარსის ფოტოები და დებდა განცხადებას, თუ გინდათ დამატებითი შინაარსის, დამატებითი შიშველი ფოტო ვიდეოები, მომწერთ პირადში, გადამიხადეთ თანხა და მე გამოგეგზავნით. ყოფილა შემთხვევები, როდესაც ნდობაში შესულ პირს ახალგაზრდა გოგონას ფოტოები გაუგზავნია მისი თანაკლასელებისთვის, რა თქმა უნდა, ინტიმური შინაარსის და ხასიათის. სწორედ ამ გვარი ქმედებები, ერთი შეხედვით, როდესაც ფიქრობ, რომ ეს მე არ დამემართება, ეს ჩემ შვილს არ დაემართება, ძალიან მარტივად ხდება სამწუხაროდ ნდობაში შესვლა. რო არიციან არასრულწლოვანებმა, სხვათა შორის პრობლემა არა მხოლოდ არასრულწლოვანებში, არამედ მათ მშობლებშიც არის, იმიტომ რომ პირველი, ასე ვთქვათ, ვინც წითელი შუქი უნდა აანთოს მსგავს შემთხვევაში, არის მშობელი. შე შემთხვევაში არასრულწლოვანებს ერიდებათ, სვენიათ და ამით სარგებლობენ დამნაშავეები, რომ შანტაჟის, მუქარის თუ იძულების მეშვეობით ისევ დამორჩილებულიყავთ ეს არასრულწლოვანი. ამიტომ არის აცილებელი მშობელს კონდეს კარგი ურთიერთობა შულთან და მსგავს ქმედებებზე რეაგირების საშუალება ჰქონდეს. ასევე მინდა არასრულწლოვანს მიმართოთ, რომ მშობლების ინფორმირება არ არის აუცილებელი რეაგირებისთვის. მე ვახსენე სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, რომლის ხელი ხაზი არის 199, სადაც დარეკვა, მისვლა საგამოძიებო უწყებაში თუ განცხადების გაკეთება არასრულწლოვანს შეუძლია მშობლის გარეშეც. არ არის აუცილებელი მშობელი გავიდეს, მშობელმა დარეკოს თუ ასე შემდგომ. ანუ ძირითადი ფორმა პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფის ეს არის ინტერნეტ სივრცეში, სხვათაშორის ეს შეიძლება იყოს Facebook-ი, Instagram-ი და TikTok-ი, ეს სამი ძირითადი პლატფორმაა, სადაც ყველაზე ხშირად ხდება მსგავსი ქმედებების ჩადენა და არასრულწლოვნის იძულება. ამიტომ აუცილებელია არა მხოლოდ ნდობაში ვიყოთ შულთან, არამედ ვაკონტროლებდეთ მის წვდომას მსგავს პლატფორმებზე. და სამწუხაროდ ჩვენ გვჩვევია ხოლმე აი მცირე წლოვნების ასაკშიც კი უქმნით ხოლმე შვილებს ეკაუნტებს, შეიძლება იმის გამო რომ ვეხარია როგორი კარგი შვილი გყავს, დებთ მის ფოტოებს და სხვათაშორის სწორედ ჩვენ დადებული ფოტოები და ვიდეოები ხდება ჩვენ საწინააღმდეგო იარაღი, იმიტომ რომ ეს ხდება საჯარო წვდომა აქვს ყველა პირს და უკვე შეიძლება გამოყენებული იქნეს საზიანოდ. აი ეს სტატისტიკაც და დამეთანხმებით თქვენ, ეს ოფიციალური სტატისტიკა არ არის რეალური მოცემულობა. გაცილებით მეტი შემთხვევა ხდება ვიდრე ოფიციალურად ფიქსირდება. იმიტომ არ ფიქსირდება, რომ არასრულწლოვანთაგან შიში ერიდებათ სირცხვილის განცდა, იციან რომ შეიძლება ამას უფრო ცუდი შედეგი მოყვეს და ისინი ხშირ შემთხვევაში ითმენენ იმ ძალადობას თუ შანტაჟს, რომლის მსხვერპლებიც ხდებიან. და ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა გკითხოთ, რომ შევაჯამოთ პრაქტიკულად ეს ყველაფერი, როგორ უნდა დაიცვან არასრულწლოვნებმა პერსონალური მონაცემები სოციალური ქსელის გამოყენებისას. კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, ვის უნდა მიმართონ ასეთ შემთხვევებში და რა უნდა გაკეთდეს ზოგადად პრევენციისთვის? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ბევრი რაღაც შეიძლება მოვიფიქროთ პრევენციისთვის. აი მაგალითად ჩვენმა ორგანიზაციამ
ამ კანონის უზნაესობის ცენტრმა ნიდერლანდების საელჩოსთან ერთად მათი დახმარებით ჩავატარეთ კვლევა და ამ კვლევის შედეგებზე ავაგეთ კარდები, ავაგეთ ვიდეორგოლები და გავავრცელეთ საზოგადოებაში. საზოგადოების ინფორმირება არის უმთავრესი, თუმცა ინფორმირებაში აქვს ყველას თავისი წვლილი. ერთ-ერთი ყველაზე დიდი წვლილის მატარებელი არის განათლების სფერო, იმიტომ რომ სწორედ ისეთი საგნები, როგორც არის მედა საზოგადოება, სამოქალაქო განათლება. მასწავლებელი უნდა იყოს ის პირველი წყარო, ერთ-ერთი პირველი მშობლის შემდგომ, რა თქმა უნდა, ვინც აწვდის ინფორმაციას არასულ წონებს. ასევე აუცილებელია მშობლების ინფორმირება, იმიტომ რომ შეიძლება მშობლებმა არ იცოდნენ ინფორმაცია ამ საკითხების თაობაზე და ამიტომ მათი ინფორმირებაც აუცილებელია. და მესამე ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის საზედამხედველო ორგანოების, როგორიც არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური და მისი ცხელი ხაზის ნომერი არის 0322 42 10 00 და სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის, რომლის ცხელი ხაზი არის 199, მათი კოორდინირებული მუშაობა საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე. თუ ყველა უწყება არ დაინახა თავისი როლი, არ განახორციელა პრევენცია, მომხდარ ფაქტზე რეაგირება არ არის დაგვიანებული, იმიტომ რომ ფაქტზე რეაგირება მოხდება, თუმცა სჯობია ფაქტამდე გავაკეთოთ რაღაცა პრევენციული ღონისძიება, ვიდრე მე ფაქტის შემდგომ ვებრძოლოთ დასტრესიონ, ფსიქოლოგიურად ძიმე მდგომარეობაში მყოფ არასრულ წლოვანს და რეაბილიტაციას შევეცადოთ. ჯობია თავიდანვე გავაკეთოთ ეს პრევენცია და რომელშიც ყველას უნდა ჰქონდეს თავისი წვლილი. და მინდა ერთი ყურადღება გამომახვილო იმაზეც, რომ ძირითადად ამ კატეგორიის მსხვერპლები ხდებიან ქალები, განსაკუთრებით არასრულ წლოვანი ქალები. ამიტომ უნდა ვიმუშაოთ მიზნობრივად ჯგუფებთან, რომლებიც შეიძლება იყვნენ ეს მსხვერპლები და ამაში სამარცხვინო არ არის არაფერი. ხშირ შემთხვევაში ამბობენ ხოლმე, მე რატომ ელაპარაკები, რამე გაიგე, რამეზე ეჭვი გაქვს, ან არ ასეთ მიდგომარ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ამის მსხვერპლი ნებისმიერ შეიძლება გახდეს. ნებისმიერ შეიძლება შევიდეს ნდობაში და აი ამის პრევენცია უნდა მოახდინოთ ჩვენ ყველა ჯგუფთან. არასრულ წონებთან, მათ მშობლებთან, პედაგოგებთან, მასწავლებლებთან და რიგით საზოგადოების წევრებთან, იმიტომ რომ სხვანაირად ამ შედეგების თავიდან აცილება შეუძლებელია ფაქტობრივად.